მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. სამოქალაქო მოძრაობა შინ ევროპისკენ წევრებმა დღეს ოზურგეთში მორიგი საინფორმაციო შეხვედრა გამართეს. გურულების 3 ივლისის აქციაზე მიიპატიჟეს და ევროკავშირში გაწევრიანების აუცილებლობაზე ესაუბრნენ. სახალხო მოძრაობის შინ ევროპისკენ წევრი გიგა მაქარაშვილი და მედია მკვლევარი ნინო დანელია დღეს ოზურგეთში იმყოფებოდა. ნინო დანელიამ და გიგა მაქარაშვილმა ადგილობრივ სამოქალაქო აქტივისტებთან ერთად ოზურგეთის ცენტრი ბაზარი მოიარეს და მოსახლეობას პირადად უხსნიდნენ იმ სიკეთეებს, რასაც ევროკავშირში გაწევრიანებით მივიღებთ. სამოქალაქო მოძრაობის წევრებმა მოსახლეობას გაზეთები და სტიკერები დაურიგეს და 3 ივლისის აქციაზე მიიწვიეს. შეხვედრისას დაისვა კრიტიკული კითხვები. იყო სიტყვიერი წინააღმდეგობები, მაგრამ სამოქალაქო მოძრაობის შინ ევროპისკენ წევრების ოზურგეთის მოსახლეობასთან დღევანდელ შეხვედრას არანაირი ექსცესი და დაპირისპირება არ მოჰყოლია. Ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში. ეხლა უნდა გადავწყვიტოთ, საბოლოოდ ვირჩევთ ევროპულ გზას თუ ბრუნდებით უკან რუსეთში. ეხლა ვართ ჩამოსული ოზურგეთში, მოვიარეთ ფაქტობრივად მთელი ცენტრი. ძალიან ბევრი ადამიანი ვნახეთ. Იყო კითხვებიც, მათ შორის კრიტიკული კითხვებიც, ბევრი ღიმილით და სიყვარულით შეხვდა. Ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სამში კიდევ უფრო ხმამაღლა, კიდევ უფრო ხალხმრავალ აქციაზე ვიტყვით ევროპისთვის უფრო მკაფიოდ გასაგონ სიტყვებს და მთავრობაც ყურებს შეიბერტყავს და გადმოდგავს ნაბიჯს იმისკენ, რომ სწრაფად შესრულდეს ის 12 პუნქტი, რომელიც ევროპისკენ მჭირდება. სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები სხვადასხვა ქალაქში დადიან და იგივეს მოუწოდებენ ადამიანებს და მე მგონია, რომ ისევე როგორც ნაციონალური მოძრაობის, ევროპული საქართველოს, გირჩის, ლელოს, ლეიბორისტული პარტიის, ქართული ოცნების მათ შორის და სხვადასხვა პარტიის წევრებს ბუნებრივი აქვთ სურვილი და უნდა ჰქონდათ სურვილი, რომ ევროპისკენ წავიდნენ და ყველას უნდა მოუწოდოთ ერთმანეთმა, ერთად უნდა მოუწოდოთ ყველამ, ყველას, რომ ეს ნაბიჯი რაც შეიძლება სწრაფად გადადგეს, იმიტომ რომ ერთად გომის გარეშე უბრალოდ არაფერი არ გამოგვივიდა. დღეს ჰქონდა აქცია, როგორც სტარდება რეგიონებში, შინ ევროპაში, დავარიგეთ გაზეთები და სტიკერები, შეხვდეთ მოსახლეობას, მოუწოდეთ მათ 3-ამდე აქციაზე, რა თქმა უნდა, უმრავლესობა ჩვენს მხარესა, ითვალისწინებთ ჩვენს პოზიციას. რა თქმა უნდა, არის რაღაც გარკვეულ ფენაში საწინააღმდეგობო მოსაზრება, მაგრამ საერთო ჯამში ვფიქრობ, რომ ერთობით, გონებით, დიდი სიმშვიდით და ბოლომდე ბრძოლით მივაღწევთ იმას, რომ აი ეს შანსი, რომელიც გაიხსნა 3-4-ის გარე ჩვენთვის და ქვეყანა გადარჩება და შეინარჩუნებს თავის იდენტობას, განვითარდება და იქნება მშვიდობიან ბანაკში, არ უნდა დავკარგოთ. ამისთვის უნდა გავაკეთოთ ყველაფერი. გურია ყოველთვის ძალიან აქტიურია, როდესაც ლაპარაკი არის სამოქალაქო ღირებულებების დაცვაზე და ქვეყნის ინტერესების დაცვაზე. ცხადია, ყველა ძალიან კარგად ესმის, რომ ლაპარაკი არის სწორედ საქართველოს ღირსებაზე და მის დაცვაზე, მისი ტრადიციების დაცვაზე, იმიტომ რომ ევროპული ქვეყნები სწორედ ისეთი ქვეყნებია, სადაც ძალიან ფასობს ტრადიცია, ძალიან ფასობს კულტურული მემკვიდრეობა, ისინი უვლიან თავის კულტურულ მემკვიდრეობას და ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანი და ამ ადამიანის უფლებები. სწორედ ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის სამართლიანი სასამართლო, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ბოდიში სამართლიანი საარჩევნო სისტემა, სწორედ იმიტომ, რომ ყველა ადამიანს შეეძლოს ძალიან მშვიდად აირჩიოს ის პოლიტიკური პარტია, რომელიც მას მოსწონს და საბოლოო ჯამში საქართველოს პარლამენტი წარმოადგენდეს სწორედ ქართველ ხალხს, იმიტომ ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ საქართველოს პარლამენტი სამწუხაროდ არ წარმოადგენს ქართველ ხალხს და სწორედ აი ასეთი მეთაურებით ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორად ისტორიული შანსი დავკარგეთ, მაგრამ აი ამ ისტორიულ შანსს ისევ მოიპოვებს ქართველი ხალხი და მოიპოვებს აუცილებლად. საქართველოს ევროპული გზა, ასე ერქვა ღონისძიებას, რომელიც დღეს ეროვნულმა ბიბლიოთეკამ ოზურგეთის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ჩაატარა. საქართველოს სწრაფვა ევროპისკენ, ეს გახდა დღევანდელი ღონისძიების მთავარი თემა და ლაიტმოტივი. მწერალი გურა მეგრელიშვილი, პოეტი კატო ჯავახიშვილი და ხელოვნებათმცოდნე სალომე ჭანტურიძე ოზურგეთელ მოზარდებს, პედაგოგებს ამ მიმართულებით ესაუბრნენ და ჩვენი ქვეყნის მრავალგზის გაცხადებული ევროინტეგრაციის სურვილი კიდევ ერთხელ გაახმიანეს. სტუმრებმა ისტორიული რაკურსი გააკეთეს. სულხან საბადა ნაწყებული 1918 წლამდე, როცა საქართველომ დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ბევრი ისაუბრეს მაშინელ მთავრობაზე, მათ იძულებით ემიგრაციაზე. ლიტერატურული კუთხით კი მუხრან მაჭავანიანის ლექსზე, საბაზე შეაჩერეს არჩევანი და მის მნიშვნელობაზე. შეხვედრის ბოლოს სტუმრებმა მათი წიგნები გადასცეს ოზურგეთის ბიბლიოთეკას.
არასამთავრობო ორგანიზაცია არსოსაიტის პარლამენტის ბიბლიოთეკასთან თანამშრომლობით და ებერტის ფონდის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და რას მოიცავს რეალურად ეს პროექტი? მოიცავს ანუ საქართველოს 7 რეგიონში შეხვედრების გამართვას, საგანმანათლებლო ტიპის შეხვედრების გამართვას, რომელშიც მონაწილეობს ერთი მწერალი და ერთი ლექტორი, იმ ღირებულებების, იმ ისტორიის, იმ მნიშვნელობის, იმ საფრთხეების გათვალისწინებით, რის წინაშე დღეს ჩვენი ქვეყანა დგას, იმ გზის გათვალისწინებით, რაც გზაც რეალურად ისტორიულად გაიარა ამ ჩვენმა ქვეყანამ. აი ამაზე გვინდა ინფორმაცია. ვესაუბროთ ადამიანებს, მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია. იმიტომ რომ ძალიან ხშირად ადამიანები რაღაცა კონტექსტიდან ამოგლეჯილი ფრაზებით მსჯელობენ საქართველოზე, ანუ იშველებენ რაღაცა კონკრეტული ადამიანის აბსოლუტურად ისეთ სიტყვებს, რომელიც მთლიანობაში შეიძლება სულ სხვა აზრის მატარებელი იყოს. Და ეს არის საგანმანათლებლო ტიპის მოძრაობა, რომელსაც ჩვენ გვინდა, რომ აი იმ კულტურულ ღირებულებებზე ვესაუბროთ, რომელიც ნაწილიც ყოველთვის იყო საქართველო და იმედი გვაქვს, რომ ყოველთვის იქნება. ჩამოვედით ოზურგეთის ბიბლიოთეკაში, ეს არის ებერტის ფონდის პროექტი. შეხვედრები საქართველოს სხვადასხვა ბიბლიოთეკაში, მე ვარ კონკრეტულად თქვენი ბიბლიოთეკის სტუმარი. ძალიან მოხარული ვიყავ იმით, რომ დავხვდა ძალიან კარგი საზოგადოება. ან მომზადებულები, ნაკითხები და სწორი აქცენტებით და მივდივარ ასე ვთქვათ ამ თვალსაზრისით აღსილი და ვფიქრობ, რომ კიდევ ერთი სტუმრობა ურიგო არ იქნება და კიდევ უფრო რაღაცა ისე ფართო მასშტაბითაც. რადგან საინტერესო კითხვები წამოვიდა და ყველაფერს პასუხი უბრალოდ ვერ გავეცით დროის სიმწირის გამო. ჩვენ საუბრობთ საქართველოს ისტორიულ წარსულზე, ჩვენს მომავალზე, ევროპულ გზასთან დაკავშირებით და ძალიან საინტერესო შეხვედრები გაიმართა, კიდევ ჩატარდება. ახალგაზრდებთან ვრჯელობთ, საუბრობთ ჩვენს მომავალზე და იმაზე, რომ ევროპულ არჩევანს საქართველოში ალტერნატივა არ გააჩნია. Ახალი ლიბერტი ახალი ცხოვრებისთვის, ლიბერტის და ტელეკლინიკა მაიდოქის ჯანმრთელობის ხელმისაწვდომობის ახალი პროგრამა. ნახეთ დეტალები ჩვენს სიუჟეტში. Liberty Bank-სა და ტელეკლინიკა MyDocs შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში საქართველოს რეგიონებში უფროსი ასაკის მომხმარებლებსა და სოციალურად დაუცველ პირებს მობილური კლინიკის მეშვეობით უფასო სამედიცინო კვლევები ჩაუტარდებათ. Liberty's მობილური ბანკის მანქანებით მომსახურების პარალელურად, რომელთა მეშვეობით სოფლებსა და მაღალმთიან რეგიონებში შეუფერხებლად რიგდება პენსია და სხვა სახელმწიფო გასაცემლები, სოფლად მცხოვრები უფროსი ასაკის მომხმარებლები მაღალტექნოლოგიური ტელესამედიცინო, ციფრული აპარატურით აღჭურვილი მიკროავტობუსის მეშვეობით სხვადასხვა დაავადების ადრეულ ეტაპზე გამოვლენის მიზნით უფასოდ ჩაიტარებენ გულ-სისხლძარღვოვან, ენდოკრინულ და სასუნთქი გზების სამედიცინო დიაგნოსტიკურ კვლევებს. სამედიცინო ინფორმაცია და კონსულტაციის შედეგები ბენეფიციარის ელექტრონულ საქაღალდეში მყისიერად აიტვირთება. შეთანხმების ფარგლებში ჩვენ ადგილზე ჩვენი მოძრავ სერვის ცენტრებთან ერთად მოგეხსენება ჩვენ რეგიონებში, მათ შორის მაღალმთიან რეგიონებში საბანკო სერვისებს თავაზობთ მოსახლეობას ადგილზე, მისვლით სოფლებში შევდივართ და იქვე ვაწვით სერვისებს და ამ მანქანებთან ერთად იმოძრავებს მობილური კლინიკები, სადაც ძალიან მნიშვნელოვან სერიოზულ გამოკვლევებს ჩაუტარებენ მომხმარებელს, ლიბერტის მომხმარებლებს და ხაზგავსვამ, რომ ეს ყველაფერი გაკეთდება უფასოდ. ანუ ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობას ადგილზე მისვლით კიდევ უფრო გავაუმჯობესებთ და გავაგრძელებთ ზრუნვას ჩვენ მომხმარებელზე ამ პროექტის ფარგლებში. ეს გახლავთ ინოვაციური პროექტი, რომელიც ითვალისწინებს თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიების და ციფრული საშუალებების გამოყენებით და ტელემედიცინის გამოყენებით მოსახლეობისთვის 65 წელს ზევით საპენსიო ასაკის მოსახლეობისთვის თანამედროვე სამედიცინო დისტანციური და ადგილზე კონსულტაციების ჩატარებას, რაც ასევე ითვალისწინებს ტელემედიცინის განვითარებას, ამ სადიაგნოსტიკო და სკრინინგ სერვისების მაქსიმალურად ახლოს მიტანას მოსახლეობასთან. რა თქმა უნდა, ადრეულ ასაკზე, ადრეულ პერიოდში იყოს აღმოჩენილი თუ რამე ჯანმრთელობის პრობლემები არსებობს. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა.
მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონი, ამერიკიდან ახალ ამბებს საბა გუჯაბიძე გაგაცნობთ. ნატოს მადრიდის სამიტის დასრულების შემდეგ ამერიკის პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა შემაჯამებელი პრესკონფერენცია გამართა და თქვა, რომ ნატო დღეს უფრო ერთიანია ვიდრე უკრაინაში რუსეთის ომის დაწყებამდე. ბაიდენი ამბობს, რომ ამის შესახებ პუტინი არაერთხელ გააფრთხილა. Before the war started, ვიდრე რუსეთი უკრაინაში ფართო მასშტაბიან ომს დაიწყებდა, მე პუტინს ნათლად ვუთხარი, რომ თუ ის უკრაინაში შეჭრას გადაწყვეტდა, ნატო არამხოლოდ უფრო ძლიერი გახდებოდა, არამედ ის კიდევ უფრო გაერთიანდებოდა. რასაც ახლა ჩვენ ვხედავთ, არის ის, რომ დემოკრატიები მსოფლიოში რუსეთის აგრესიას უპირისპირდებიან და იცავენ მსოფლიოში უსაფრთხოებასა და კანონის უზენაესობას. ეს არის ის, ზუსტად ის, რასაც დღეს ჩვენ ვხედავთ. ეს სამიტი იყო ჩვენი ალიანსის გამტკიცებისთვის, რათა მზად ვიყოთ შევხვდეთ მსოფლიოში ახალ გამოწვევებს და საფრთხეებს. ამ სამიტზე ჩვენ შევიმუშავეთ სტრატეგია, რომელიც რუსეთიდან და ჩინეთიდან მომდინარე საფრთხეებს ითვალისწინებს. ასევე სამიტზე ჩვენ მოვიწვიეთ ორი ახალი ქვეყანა, რაც ისტორიული ფაქტია. ფინეთი და შვედეთი, ორი ტრადიციულად ნეიტრალური ქვეყანა, ირჩევს, რომ გაწევრიანდეს ნატოში. ჩვენ კიდევ ერთხელ დავადასტურეთ მეხუთე მუხლის მნიშვნელობა. ერთზე თავდასხმა ყველაზე თავდასხმას ნიშნავს. ჩვენ დავიცავთ ნატოს ტერიტორიის თითოეულ სანტიმეტრს, ყველა სანტიმეტრს. ნატოს მადრიდის სამიტზე რუსეთი ყველაზე მნიშვნელოვან და პირდაპირ საფრთხედ გამოცხადა. ნატოს კომუნიკაში აღნიშნულია, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ უკრაინაში რუსული ომი ყველაზე დიდი უსაფრთხოების კრიზისია. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ რუსეთის ქმედებები ევროპის უსაფრთხოებას საფრთხეს უქმნის და დღის წესრიგს ცვლის. გენერალური მდივანი სტოლტენბერგი ამბობს, რომ დღეს უკრაინა საკუთარ დამოუკიდებლობასთან ერთად დასავლური ღირებულებებისა და უსაფრთხოებისთვის იბრძვის. რუსეთთან ომში მყოფი უკრაინა დასავლეთისგან დამატებითი შეიარაღების მიღებას აგრძელებს. იმისათვის, რომ ახალი ტიპის შეიარაღება უკრაინელმა სამხედროებმა საჭიროებისამებრ გამოიყენონ, ისინი წურთნებს გადიან. უკრაინელ სამხედროებს სხვადასხვა მიმართულებით ნატოს წევრი ქვეყნების სამხედროები ამზადებენ. ერთ-ერთი ასეთი წურთნები დიდ ბრიტანეთში იმართება, სადაც ბრიტანელი სამეფოს არმიის ჯარისკაცები უკრაინელ კოლეგებს L-19 ტიპის ჰაუბიცების გამოყენებას ასწავლიან. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ბრიტანეთი უკრაინას დამატებით $1.2 მილიარდი დაეხმარება. დაფინანსება უკრაინის თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერებას მოხმარდება. კიევი დამატებით დახმარებას მიიღებს ვაშინგტონისგანაც. უკრაინელ სამხედროებს ძალიან დიდი მოტივაცია აქვთ. ისინი აქტიურად არიან ჩართულნი ტრენინგებში, მუდმივ მზადყოფნაში არიან და ცდილობენ, რომ მაქსიმალურად გამოიყენონ. ჩვენთვის შოკია, რასაც ვხედავთ. ჩვენ მოამზადეთ ტრენინგები, რომელსაც უტარებთ ხოლმე ბრიტანელ ახალწვეულებს. თუმცა როცა უკრაინელ სამხედროებს შევხვდით, მიხვდით, რომ ნამდვილ პროფესიონალებთან გვაქვს საქმე. უკრაინული ზმეინის კონძული რუსმა სამხედროებმა დატოვეს. ინფორმაციას ამის შესახებ კიევი ავრცელებს. უკრაინის ხელისუფლების მტკიცებით ოკუპანტებს კონძულის დატოვება კონტრშეტევის გამო მოუწიათ. კონძული ზმეინი თვეების განმავლობაში რუსეთის მიერ იყო ოკუპირებული. ბოლო დღეების განმავლობაში უკრაინელი სამხედროები კონძულს ბომბავდნენ, რათა მასზე კონტროლი დაებრუნებინათ. მოსკოვში კიევის განცხადებებს უარყოფენ და ამბობენ, რომ ეს მათი მხრიდან კეთილინების გამოხატვა. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს განცხადებით მათ კონძულზე საკუთარი მისია ამოწურეს და ის დატოვეს. მოსკოვში ამბობენ, რომ არ ეწინააღმდეგებიან გაეროს ძალისხმევას შეიქმნას ჰუმანიტარული დერეფანი, რომლის მეშვეობითაც უკრაინის ტერიტორიიდან სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების გატანა მოხდება. კონძული ზმეინი მსოფლიო საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი. უკრაინელი მესაზღვრეების ქმედება მსოფლიო აალაპარაკა. საუბარია მომენტზე, როდესაც კონძულთან რუსული ხომალდი მივიდა და უკრაინელ მესაზღვრეებს დანებებისკენ მოუწოდა. უკრაინელმა სამხედროებმა მათ რუსულად საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი ფრაზით მიმართეს. მოგვიანებით სამხედრო ხომალდი მასკვა უკრაინული ძალების მიერ განადგურდა და რუსული ხომალდი შავ ზღვაში ჩაიძირა. უკრაინის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, უკრაინულმა მხარემ რუსეთთან ტყვეთა გაცვლის წყალობით 154 უკრაინელი სამხედრო სამშობლოში დააბრუნა. მათი დიდი ნაწილი მარიუპოლის დასაცავად იბრძოდა. ყოველდღიურ მიმართვაში უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ თქვა, რომ მოვლენები, რომელიც ახლა ვითარდება, ოპტიმისტური და მნიშვნელოვანია. პრეზიდენტის თქმით, უკრაინაში დაბრუნებული ჯარისკაცებიდან 59 ეროვნული გვარდიის, 30 ფლოტის, 28 ქვეითი ჯარის, 17 საზღვრის დაცვის და 9 ტერიტორიული თავდაცვის დანაყოფის წევრია. ერთი მათგანი კი უკრაინის პოლიციის თანამშრომელი. მინდა ჩემი ოჯახის წევრებს მივმართო. სახლში ბრუნდები და მალე გნახავთ. ძალიან ემოციური ვარ. ეს არ იყო მარტივი გზა. ბევრმა ჩვენმა თანამებრძოლმა ვერ შეძლო შინ დაბრუნება. თუმცა ჩვენ გავაგრძელებთ დაწყებულ საქმეს. დიდება გმირებს. სურს მადლობა გადაუხადო ხელისუფლების წარმომადგენლებს იმ თავდაუზოგავი შრომისთვის და წვლილისთვის, რათა ჩვენი გათავისუფლება მომხდარიყო. მადლობა მათ ამისთვის. ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას და ამ ომს აუცილებლად მოვიგებთ.
ეს არის სამხედროების პირველი დიდი გაცვლა. დღეს ჩვენი გმირები სამხედროები, რომლებიც აზოვსტალს ამაგრებდნენ, სახლში ბრუნდებიან. ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ. ყველას ვუხდით მადლობას, ვინც ამ მოლაპარაკებებში იყო ჩართული და ჩვენი ბიჭების გათავისუფლებაში მიიღო მონაწილეობა. დღეს მთელი უკრაინა ბედნიერია. ჩვენი გმირი სამხედროები სახლში დაბრუნდნენ. დღეისათვის ულოს იყოთ, თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ნახვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. თვალიადევნეთ ახალ ამბებს ჩვენს ვებგვერდზე www.amerikisma.com, ასევე წვეთ ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებს. მადლობა, რომ გუყურებთ. დროებით. ეს გახდა ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.